თავისუფალი და ჰანზეური ქალაქის ჰამბურგის ერთ-ერთი გამორჩეული შენობა ჩილე ჰაუზი, ანუ ჩილეს სახლია, რომელიც თავისი უნიკალურობის გამო იუნესკოს მსოფლიო მემკვიდრეობის სიაშია. საინტერესოა ჰამბურგის ამ გამორჩეული შენობის ისტორია. 1969 წელს 14 წლის ბანკროტი ვაჭრის შვილი ჰენრი სლომანი რამდენიმე მარკით ჯიბეში ჰამბურგის პორტში იუნგად მოეწყო გემზე, რომელიც ჩილეში მიდიოდა. ჩილეში აკატამას უდაბნოში ახალგაზრდა ჰენრიმ გვარჯილი საბადოზე დაიწყო მუშაობა და რამდენიმე წელიწადში ისეთი მარიფათი გამოავლინა, რომ ამ საბადოს მფლობელიც გახდა. გვარჯილა როგორც სასუქი და დენთის წარმოების ძირითადი კომპონენტი მთელს მსოფლიოში ფასობდა. სწორედ ამ ნედლეულის ევროპაში ექსპორტით სლომანმა დიდძალი ქონება დააგროვა და პირველი მსოფლიო ომის შემდეგ გაპარტახებულ გერმანიაში დაბრუნდა. ამ დროისთვის ჰამბურგის ისტორიულ ნაწილში ელბეს ნაპირებზე არქიტექტორ ფრიც შუმახერის მიერ ახალი უბანი კონტორ ჰაუს ფირტელი დაპროექტდა. სლომანმა კონტორ ჰაუს ფირტელში მიწის დიდი ნაკვეთი იყიდა და მისი მშობლიური ქალაქისთვის საჩუქრად გამორჩეული შენობის აშენება გადაწყვიტა. სლომანი იმ დროისთვის ჰამბურგის ყველაზე მდიდარი ადამიანი იყო და მისი ქონება 60 მილიონ ოქროს მარკას შეადგენდა. არქიტექტორმა ფრიც ჰიოგელმა შენობას საოკეანო ლაინერის ფორმები მისცა. ჩილე ჰაუზისთვის ადგილის მოსუფთავებას 60 სახლის დანგრევა დასჭირდა. ამ სახლების მაცხოვრებლებს კი ახალ სახლში უახლესი დიზაინის და ჯერ არნახული კომფორტის ბინები გადაეცათ. ჩილე ჰაუზის მშენებლობაში გამოყენებულია 5 მილიონამდე ოლდენბურგული მუქი და სპეციალური წესით გამომწვარი აგური. ამ ტიპის აგური კარგად უძლებს ჰამბურგის ჭირვეულ ჰავას და განათების მიხედვით ფერსაც იცვლის. ჩილე ჰაუზი აგურით ნაშენი ჩრდილო გერმანული ექსპრესიონიზმის თვალსაჩინო ნიმუშია. მშენებლობა 1922 წელს დაიწყო და 2 წელიწადში 1924 წელს დასრულდა. შენობა სლომანს 10 მილიონი მარკა დაუჯდა და იგი აშენებისთანავე საჩუქრად გადაეცა ჰამბურგის მუნიციპალიტეტს. შენობა 10 სართულიანია და 2 დიდი კორპუსისგან შედგება, რომლებიც ერთმანეთს თაღოვანი კონსტრუქციით უკავშირდებიან. ამ კონსტრუქციულმა გადაწყვეტამ საგრძნობლად გაზარდა სასარგებლო ფართობი და მას 6000 კვადრატული მეტრი დაემატა. დღეს საცხოვრებელი ფართის საერთო ფართობი 30000 კვადრატული მეტრია. ცალკე 5600 კვადრატული მეტრი. კეთილმოწყობილ სარდაფებს უკავია. სახლს 3000 დიდი ზომის ფანჯარა აქვს, რომლებიც შიდა სივრცეებს კომფორტული ბუნებრივი განათებით უზრუნველყოფენ. ყველა სადარბაზოს თავისი განსხვავებული ინტერიერი აქვს. ელბესთან სიახლოვისა და წვრილმარცვლოვანი წყლით გაჯერებული გრუნტის გამო შენობა 16 მეტრის სიღრმის რკინაბეტონის ხიმინჯებზე დგას, რომელთა საერთო სიგრძე 18 კილომეტრია. მზიდი კონსტრუქციები მძლავრი რკინაბეტონისგანაა შექმნილი. უნიკალურია ჩილე ჰაუზის გათბობის სისტემა, რომელიც კესონური ტიპისაა. იგი მოძრავ პლატფორმაზეა დამონტაჟებული და წყალდიდობების დროს წყალში ტივტივისას მშრალი რჩება. ასევე უნიკალურია ლიფტების მექანიკური ნაწილიც. თუჯის მრავალტონიანი ფილების დასტები და სპეციალური ამწე მექანიზმი ლიფტებს განსაკუთრებულ სტაბილურობას და გადაადგილების უცვლელ სიჩქარეს ანიჭებს. მიუხედავად მეორე მსოფლიო ომის დროს მიყენებული სერიოზული დაზიანებებისა, დღემდე ორივე სისტემა პირვანდელი სახითაა შენარჩუნებული და ფუნქციონირებს. აივნები მთელ პერიმეტრზე მიყვება შენობას და მათი ფორმა და ფერი საოკეანო ლაინერთან მსგავსებას კიდევ უფრო აძლიერებს. შენობის დასრულებიდან მალევე ჰამბურგელმა ფოტოგრაფმა კარლ დრანსფელდმა შენობის გადასაღებად სპეციალური ფოტოაპარატი და ლინზები შექმნა და ჩილე ჰაუზის ამ ფოტომ 20-იან წლებში მსოფლიო პრესა მოიარა. გემის კიჩოზე ჩილეს სიმბოლო, კონდორის ბარელიეფია, ხოლო გვერდებზე ჩილესთვის დამახასიათებელი ცხოველებია გამოსახული. შიდა ეზოში რამდენიმე კაფეა, ხოლო შენობის გარკვეული ნაწილები ოფისებს უკავია. როგორც ვთქვით, მეორე მსოფლიო ომის დროს შენობა ძლიერ დაზიანდა, თუმცა 3 წელიწადში მას პირვანდელი სახე დაუბრუნეს. ჩილე ჰაუზის ისტორიაში შავი ფურცელი მეორე მსოფლიო ომის დროს ჩაიწერა
ერთ-ერთ კედელზე არსებული ეს მემორიალური დაფაგვა უწყებს, რომ ამ შენობაში განლაგებული იყო ტეშუნდ შტაბენაუს ოფისი, რომელიც საკონცენტრაციო ბანაკებს მომაკვდინებელი გაზით, ციკლონ ბეთი ამარაგებდა. ოფისის მენეჯერები 1946 წელს სიკვდილით დასაჯეს. გარდა ჩილეჰაუზისა, ჰენრი სლომანმა მეკლენბურგ-ფორპომენის მიწაზე ნეობაროკო სტილში საცხოვრებელი რეზიდენცია, ვილა ბელინი ააშენა. 1945 წელს საბჭოთა სამხედროებმა იგი გაძარცვეს და დაარბიეს, ხოლო სლომანის, მისი მეუღლის და ქალიშვილის მავზოლეუმი და საფლავები ააფეთქეს და აქ მოგვიანებით გერმანიის დემოკრატიული რესპუბლიკის პერიოდში ბენზინგასამართი სადგური ფუნქციონირებდა. ბელინის ვილას ისტორია იმდენად საინტერესოა, რომ იგი ცალკე ვიდეო რგოლს იმსახურებს. შემდეგ ვიდეოში ჰამბურგის კიდევ ერთ ღირსშესანიშნაობაზე, გერმანული ინჟინერული შედევრის, ელბეს წყალქვეშა გვირაბის შესახებ მოგითხრობთ. ახლა კი არ დაგავიწყდეთ არხის გამოწერა, ლაიქების დასმა და თუნდაც ერთი სიტყვით დაკომენტარება. ყველაფერი ძალიან წაადგება არხის განვითარებას და ახალი და საინტერესო ვიდეოების შექმნას შეუწყობს ხელს.